დარწმუნებული ვარ, რომ მზიას საქმე ძალიან ბევრ რამეს შეცვლის ჟურნალისტიკაშიც და ხო ძალიან ხმამაღლა ჟღერს ეხლა შეიძლება, მაგრამ აი ქვეყნის ამ პერიოდის გადაფასებაში ძალიან მნიშვნელოვანი საქმეა. ეგ უკვე ჩანს ყველაფრით აბსოლუტურად თავისი შინაარსით, იმიტომ რომ არ უნდა დაგვავიწყდეს, რომ ეს საქმე არ არის მხოლოდ პროფესიული საქმე და არის ღირსების საქმეც, პირდაპირი მნიშვნელობით ეს არის ღირსების საქმეც და ამისი რაღაცნაირად გამიჯვნა ვფიქრობ, რომ ვერ მოხდება, პირიქით ეს ორი სიტყვა უფრო დაუკავშირდება შემდეგ წლებში ერთმანეთს. და ამას ექნება იმაზე მეტად ხანგრძლივი ეფექტი, ვიდრე შესაძლოა ჩვენ ახლა ვფიქრობდეთ. ძალიან კარგად აღნიშნეს აქ, რომ ეს საქმე, ანუ საჩვენებელ საქმედ იყო ჩაფიქრებული, ოღონდ პირიქით მოხდა და მოხდა მზიას ფაქტორიდან გამომდინარე პირველ რიგში. ეხლა დღეს თქვენ იცით, რომ მზიას კი გახდა საჩვენებელი, ოღონდ სამაგალითო ყველა რეჟიმის თვის დამაზიანებლად. ასე ვთქვათ, და ეს უკვე დადასტურებულია იგივე ათასგვარი პრემიით, მათ შორის ევროკავშირის უმაღლესი ჯილდოთი, მაგრამ ჯილდოებზე მთავარი აქ არის როგორ დაამახსოვრდებათ ეს საქმე ადამიანებს და ზუსტად ვიცი როგორც დაამახსოვრდება, ფიქრობ თქვენც იცით.